მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ხართ თუ ტელეფონით მაყურებლებო, ყველას მოგესალმებით. ეს არის კაიკების მეორე ეპიზოდი. მეორე ეპიზოდი. და განმარტება გამოვკეთოთ მეორე ეპიზოდს. რას ნიშნავს კაიკა? კაიკები ისევ და ისევ არ შესვლილა არაფერი, ჩვენ წავეკითხავთ 10 ისეთ ხუმრობას, რომლის დასრულების შემდეგ ყველა იფიქრებთ კაიკა. თუ იტყვიან კაიკას. ხო, ან იფიქრებთ, ან იტყვით, თქვენი ნება ეს როგორ გადაწყვეტ ამას, თქვენი ის არის მოგვინდია თქვენთვის, მოკლედ. და რა ვიცი, დავიწყოთ ისევ და ისევ. სიტყვა სანამ დავიწყებთ, სპონსორებზე ვთქვათ. კარგი. ჩვენი სპონსორი არის ისევ და ისევ გუბის წყალი, ხო? ხო. და იონას ოთახი. კი ბატონო. გუბის წყალი ეს, იმიტომ რომ დავიბანოთ. დღეს სტუმრები იონას ყავს, სტუმრები ვართ ჩვენ, სახლში ვართ იონას და მოსულები. კი ბატონო, სტუმარი ღვთისაო და მოვიდა ღვთისა და მთვარისა. აი დავიწყოთ ჩაწერა და რა ვიცი, იმედია კარგი ხუმრობები გვექნება და გავიცინებთ და თქვენც იცინებთ. ჯეირანი ვითამაშოთ? მე და იონა ვითამაშებ ჯეირანს და პუსკო დაიწყებს ყველა ვარიანტში, სხვა გზა არ არის. ჯეირანი. რა გაიწყო, მე დავიწყებ სულ მიგებ ამ ჯეირანს, რა ვქნა? ო, შენ მაგარი ხარ. პუსკოს აღვნიშნოთ რომ ნახე რა მაგარი ტელეფონი აქვს პუსკოს. ეს მომავლიდან არის. აი მომავლის AI-ის ტელეფონი აქვს პუსკოს ახლა და მომავლიდან არის, ჩამომიტანეს გერმანიიდან. მიულერ მასალე პლაკატელი არ არია? რა თქმა უნდა, მაგრად პუსკო ტრადიციული ბიჭია და ეიფლის თაბახია. ჩაკვეჩილი ვაშლია. საოცრებაა, საოცრებაა. მეც მინდა ესეთი ტელეფონი მქონდეს. ხუმრობა მომიხია ჩემი. პუსკო ისეთი ადამიანია, ტრადიციას მისდევს, ამიტომ პასტა და ფურცელით რაც მოახერხა და ჩამოწერა და კი, მე დიდი შოთას. კი ბატონო, კი ბატონო. რესპექტი პუსკოს. და გისმენთ პირველი ხუმრობით. პირველი გაიგა? დიახ. რა იკიდა ცალხელა ნიკამ მაღაზიაში? ცალხელა ნიკამ რა იკიდა მაღაზიაში? რა უნდა იყიდა ცალხელა ნიკას ცალფეხა რო გექვათ, ყავარჯინს ვიტყოდი. სად გაჩნდია მაგნიტში თუ სადმე სხვა? ანუ არა. სხვა ბუდკაში. რა იყიდა? სტეპლერი? არა, პური იყიდა რა უნდა იღიდა. ორივე ხელით წაიყო თუ? რაც წაიღებდა ტყუპი პური არ ვიყიდია ერთი. კარგი, ჩემი პირველი კაიკა. რა მოტოზე ზის კაცი, რომელიც 9ჯერ დაიმტვრა? ვაუ. კავაზაკი. ჰარლი დევიდსონზე. კი ბატონო. წავიკითხო ჩემი პირველი. კი ბატონო, გისმენთ. მოდი პირველს ბოლოში დავტოვებ და მეორეს წავიკითხო. კი ბატონო. რა ქვია ნარკოტიკს, რომელიც მინიმალური დოზით უნდა გამოიყენო? ნარკოტიკები ვერც არ გაჯეროს, არ გვინდა. ნარკოტიკს არ უნდა ერქვა ნარკოტიკი. ცოტაინი. კი ბატონო. ცოტაინი. კაიგა. კაიგა, და გვავიწყდით ეს ადამიანი რომ უნდა ყოლოდა. მივმართოთ ჩვენს მაყურებლებსაც მივმართოთ, თუ ექნება რამე იდეა მსგავსი ხუმრობების, შეგიძლიათ დაგვიკომენტაროთ და გავაჟღერებთ თქვენს ხუმრობებს სრულიად უფასოდ. აუცილებლად. აუ, არაფერს არ მოხდოვთ ამაში საერთოდ. გაჟღერდება. ჩემი კუჭი კორდნე. ეს წინადადება გამომდინარე. კარგი, ჩემი მეორე კაიკა. რა ქვია კაცს, რომელსაც აზარტული თამაშები უყვარს? ათო. ვის არ უყვარს? ვის უყვარს? რა ქვია? რა ქვია და ბეთმენი. კი. კარგი. რა უთხრა გარყვილმა პროგრამისტმა ერთ-ერთ კლიენტს, რომლის კომპიუტერის შეკეთებას თითქმის მორჩა? რომლის დედა პლატა. გარყვილმა პროგრამისტმა, რომლის თითქმის მორჩა სამუშაოს, რა უთხრა კლიენტს? დედა პლატა მინდა. შენზე ვათავი. შენზე ვათავი. რა ქვია ენაბლუ კაცს? ენაბლუ კაცს? ზოგს რა ქვია? ო, ბაზარია. ზოგს რა ქვია და ზოგს რა ქვია. ნო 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 ნო. კაია. კაი. მე კიდე მოვედი ისე უძნელობები. აუ შენ რა უძნელი ხარ რა. დღეს მეც შემოგიერთნები ერთით. ან ორით. კარგი. რომელ კბილის პასტას იყენებენ მეძავები? იყენებენ? პასტას. რისთვის? ჯანსაღი კბილებისთვის. ის აბა, რომელს? რომელს და Oral B-ს. კაი რეკლამა გამოგვიდა Oral B-ს წარმომადგენლებს ვთხოვთ. დონაციის ლინკი მივაბაზეთ. 100 200 ლარი მეტი არ გინდა. კარგი, რა ქვია მელიას, რომელზეც ტყის დედალ მელიებს ჭკუა ეკედებათ? კუდაგრძელია? მელია კუტაგრძელია. ახლოს ვიყავი. მოგეცლია მივიდოდი ალბათ იქამდეც. იმიტომ არ გაცადე. რო არ მისულიყარი. კუტაგრძელია. რატომ ასწავლა გარყვნილმა კატამ ლომს ხეზე ასვლა? აი რაღაცა არ იქნება ბაგდი. რატო ასწავლა? ახლა რო ეკაიფოს იქიდან გამოიქანებ. იქიდან გამოხდი და რას ითხოვს მონადირე ტყეში? თოფი დარჩა სახლში? არა. რას ითხოვს? რას ითხოვს და შველას. ჭირდება აუცილებლად. მშველოს. ანუ შველსაც, შველსაც და შველასაც. თუ მოვა აქ გადაცემაში ჩავწერთ მაქსიმუმ. ხო, მაგრამ იარაღიანი კაცების მეშინია მე. ჩამოვართვათ, რა პრობლემაა? აა ტარების უფლება რო აქვს? ასე მე 1000 უფლება მაგას. რა, ჩემი ჯერია, ხო მგონი თუ არ ვცდები. ტომი ჯერი. ტომი ჯერი. რა ქვია ვალოდიას, რომელიც თითქმის ყველას ბაძავს? ვალოდია. ვალოდია, რომელიც თითქმის ყველას ბაძავს. პაროდია. კაი. იუმორი. რა საერთო აქვს ქეთიე გიდუნაშვილის თუთი ყუშს და მამალს? ქეთი ნახავს ამ ვიდეოს და გაგიჟდება. გვიჩივლებენ. მთელი ფოთი ფეხზე დგასო. გვიჩივლებენ რა ვაზის სუნის პოლიცია. რა საერთო აქვს არ ვიცი. არც ერთი არ ჭიხვინებს. თუთი ყუში ვიყიდე და არ ჭიხვინებს. თუ არ ჩემი ეს ასკოლო თან არ დაგებლოკება. მეხუთე 10 წუთიანზე. არ დაგებლოკოს გა. გისმენთ. პაროლი არ მიყენია, მავიწყდება ხოლმე. კარგი. რო დაგეკუჭოს ვეღარ შეიყვანა. კარგი. რა ქვია გოგოს, რომელიც ტყეში გაიზარდა? ტყიური. არა, მაყვალა. ეს ის მაყვალა არ არის ხო არ? ტყეში რომ მოდის. რას პასუხობს მეზობელს ბოდიში და რუსი მეზობელი, რომელსაც მისი დაკარგული კუ არ უნახავს? აი მე რა მოგაგრძელე. თავი. რაღა დაგაკუება. ვერ გაიგებ ხო? რას პასუხობს მეზობელს თავისი რუსი მეზობელი, რომელსაც მისი კუ არ უნახავს? დაგაკუება. რა ის კუ გინდა? რა ის კუნი. კუნი. ნუ დღეს სამივე კუს ვარ ხო? კუნი. რა თქვა 51 წლის ვაჟიშვილმა, როდესაც ვაჟიშვილობა დაკარგა. მადლობა ლუიზა დეცოლა. რა თქვა? უფ, ამოვისურვე. 50 წელი რო ინახა ვაჟიშვილობა. რა ეს თურმე რა პატარა ყოფილა? რა ქვია მურტალოს ძმაკაცს, რომელიც წყალში ცხოვრობს? ვათერტალო? ვათერტალო. კუკარაჩკა. კუკარაჩკა. კუკარაჩკა დაიქირეს, კუკარაჩკა ბარაბუკამ ჩაყლაპა. კუკარაჩკა მოკლეს. კუკარაჩი. მიულერ, შენი ჯერია. და რა ვარ? დაუჯდა ტელეფონი რა ჯდება. კარგი, ჩემი შემდეგი, კაი, კა. რა ქვია ბინძურ ჩინელს? ბინძურ ჩინელს. ბინძურ ჩინელს. ნაგავი. ბინძურ ნაგავი? დაუბანელი. დაუბანელი. რა თხოვა ენაბლუნ ოდარიმ ოქროს თევზს? ლაპარაკი მასწავლე და სწორად. კარგად მიხსნია ეს მომძმაო? ოქროს თევზს რას თხოვდა ენაბლუ ნოდარი? ის ნოდარია ნოდარია ნოდარი. არ ვიცი. აი სანამ იტყობდა მაშინის ტავრი და დამაჭერინე. ოქროს თევზს რო კიდე თხოვ თევზს თხოვ. ესაა ნამდვილი რიბაკი ძმა. აბა რა. არის რას თამაშობენ მეძავები თავისუფალ დროს? ფეხბურთს. ფრენბურთს? წყალბურთი. როგორ იტყვი? რას? ტენისს. ხმები აქვს ხო. გაფორმება. ტენისს არა და თუ შენ ის იგულისხმე ა შენ როგორც გინდა ისე გაიგე. რადგან შეგიძლიათ ამ ხურობის გაგება. კი, ტუ ტუ და არა პ პ. ვისაც გაგება უნდა. ვისაც არ უნდა კარგად იყავი. კი ბატონო. შემდეგ მე ვარ ხო? კი, შენ ხარ. ვინ ხარ? რა ქვია უროლოგ მანანას? აი და რატო უშეჭა მე წინა გადაცემაში ცალ დარჩა უროლოგის გასაღებიო და დღეს მანანას მე პროქტოლოგი იყო. ეს არის უროლოგი მანანას, რა ქვია ხო? ო მანანა არ ქვია. ვანანა. ბანანა. კი ბატონო, ბანანა. რა ქვია კვიცივით გოგოს? ხო გაგიგიათ ეს ხუმრობა რა. ახლა რა ცხენივით იცინი ცხენივით გოგოა, ანუ მაღალი. რა ქვია? ანუ მაღალი. რა ქვია კვიცივით გოგოს? მე ტორნადო ზოროსხე. ბუცეფანი. ბუცეფანი. Only funny. დარეგისტრირდით მე მგონი. რა ჯამით ვიდეოები. რატო ხელაბრძანებელი? კარგი, გავაგზავნე. კაი, როგორ ეთანხმებიან მუშები ერთმანეთს? ვისაც ეს არ აქვს? ეგ დურგლებზეა. ხო. როგორ ეთანხმებიან და ხარაჩო. ხარაჩო, ხარაჩო. ხარაჩო, მაგრამ კი რა. შენ ჯერია ხო, დავიწყებ ეს. რატომ ეს რა მჭირს ყვა? მადლობა ხო არ გადაუხადოთ სპონსორებს. მადლობა გადაუხადოთ ისევ და ისევ. ბუბის წყალს. კარგი. არ გვეზარება მადლობების თქმა. მთავარია თქვენ მოდით. თქვენ მოდით და ჩვენ გეტყვით 1000 მადლობას. კი ბატონო. 1001 სახლს. ორ სახლს ზოგი რო იქნება. შენ ხო მესამეს. მესამეს მერე აღარ მე ორს ერთად ვიტყვი. აუ ეს 4 გამოდის უკვე 1000. უფრო უკადრებელს იკადრებს, როგორც თქვენ მოდით. ნუ იტყვი და ეს ამოუჭრა რას ქვია უკადრებელს იკადრებს. გამოვჭრა, რა პრობლემაა რა. ეს ამოიჭრება ეს კადრი არ გავ. აი ვიდეოს მე ვარ ესე იგი. რა მანქანა იყიდა მეძავმა? მოსკვიჩი. პრიუსი. ის რატო იყიდა? პრიუსი არა. ბიჭ მაინც ძველი ხალხია რა. რა გავიცი? არა. ტრაქტორი. თვითონ ტრაქტორი. ტექნიკა უფრო ვიდრე მანქანა. ტრაქტორი. მანქანაშიც გადის. მე ახლა ერთ ხუმრ უნდა ვთქვა მე. ხო. ორი შენ მეგრელები უეჭველი მიხვდებიან ახლა ამ ხუმრობას. მეგრელმა მახომ მოიყვანა ცოლად ჩინელი ლი. რა წარწერა იქნება საქორწილო ბეჭედზე? ეს გეები არიან? რა? არა, ლი ქალის სახელი არის. ლი ქალის სახელია? კი, რა. მე კაცის რატო მეგონა? არა, კაცებსაც ქვია, ქალებსაც ქვია, რას გაუგებ ჩინელები? ეგრე რა, გიორგი არ ქვია ქალს? არა. არა. არა, ხო? არ ჯორჯიანა? ჯორჯიანა? ხო, როგორ იყო? მეგრელმა მახომ მოიყვანა ცოლად ჩინელი ლი. რა წარწერა ექნებათ საქორწილო ბეჭედზე? მახოდალი. რა ქვია სუპერგმირებს, რომელიც ღამე გამოდიან? ღამის გმირები. ღამის მონადირეები? აუ, ღამის მონადირეები კაი იქნება და მეორე სეზონის ველოდები როდის გამოვა? რავი რა ქვია? რა ქვია ზუსტად? შემდეგ ეპიზოდში მეძავები. უ რა ეს არის? გარყვნილი ვარ. ბილწიე. ბილწია და ამის სუპერგმირები არიან ნუ. მაგრა ევასებო. ჩვენ გადავიგებთ იმას, რა ქვია, ვლოგს გადავიგებთ როგორ სუპერგმირებთან ერთად. როგორ ვატარებ დღეს სუპერგმირებთან ერთად. კარგი, ჩემი შემდეგი. ჩემი რა რა ქვია ჭიას, რომელიც სულ სარკეში იყურება? ჭიაყელა. არ მაქვს ემერგია. პრანჭია. საყვარელი. სად გადაასახლა ბოროტმა დედინაცვალმა ფიფქია? ფიფქიას სად გადაასახლებდა კუსკო ფიფქიას ბოროტი დედინაცვალი? ინდოეთში. არა ძმა. გორში. გორში. ვაშლებთან. ისე. კარგი, ჩემი ბოლო კაიკა. რა ერთმეოდა კაიკების გადაცემას ციმბირში რომ გადაეღოთ? ციმბირში გაიქნებოდა რაღაც. ციმბირი. ცივიკა? ცივი. მიულერი მაინც ხო, იცი, დამპყრობელი ფაშისტი. ციმბირი უნდა იცი. რამდენი ყავს გადამბზანი? მიდი გამაციმბირე მუსკი, გამაციმბირე. რამდენი ყავს გადამბზანი? რა ქვია? რა ერქმეოდა? ლაიკა. ლაიკა. ჰასკი. აი, ჩემი ტელეფონი დაიჯდა მეგობრებო. ჩემი ბოლო და უკანასკნელი? ბოლო და სასწაული რა გააკეთა გაყვილმა გოგონამ მათემატიკის გაკვეთილზე? სასწაული? სასწაული გააკეთა, რა სასწაული? ჩხილები? არა. რა გააკეთა როგორ ხარ? განტოლებიდან ფუსი ამოიღვანა. აი ესე მოიქცა. ბოლოა ხო? ბოლოა კი ბატონო. კი ბატონო, მე ესე ერთი ცალი მაგ კიდევ ეს რა არ წაგიკითხა. მადლობა. შემდეგი გადაცემისთვის. რას ეძახიან ბავშვს, რომლის მამაც თუ დაგარტყამს, ამერიკაში დაგაგდებს? ილია თოფურია? არა, შვარცენეგერი. გრინ კარტას. ო კაია გრინ კარტა. რამდენს გაქვთ შევსებული დაწერეთ კომენტარებში რამდენს გაქვთ. ხო, შევსებული მაქსიმუმ. ნუ წინა პირველ გადაცემაზე იმდენი კომენტარი იყო წაკითხვას ვერ აუმეორებდა. ვა რამ დაგაწევნია თუ ვა კაც. ხო, ასეთ იმ ფონზე გემშვიდობებით. იმედია ვისაც გაცხადი შეტანილი გაქვთ მწვანე ბარათზე ჩაგირტყამენ. სულ მწვანეზე იარ. სულ მწვანეზე გელვათ. ამერიკაში. ამერიკა. დავემშვიდობოთ ახლა ჩვენს მაყურებელს. ხო. ძალიან მიჭირს მე დამშვიდობება. კეთილი სურვილებით. თუ ვინმეს გაქვთ იდეა მსგავსი ხუმრობები, შეგიძლიათ ჩაყაროთ კომენტარებში, როგორც უკვე ვთქვით და აუცილებლად გამოვიყენებთ, გავაჟღერებთ ჩვენს მცირეოდენ გამომწერებთან. კი ბატონო. თუ ჩაწერის სურვილიც გაქვთ, ეგეც არ არის პრობლემა, შეგვიძლია შევთანხმდეთ დროზე, ადგილზე და ერთად კი ბატონო. ვიღლიცინოთ გადაცემაში. არ არის პრობლემა, მოგწევთ ვისაც სურვილი ექნება მსგავსი რაღაცების, მოკითხვები, აბა კარგად იყავით. მომავალ შეხედვამდე. მომავალ შეხვედრამდე. კარგად. ბაი. უკან მოხედვა ძნელია.